რობერტო ბრავო მოღვაწეობა 1958 წლიდან დაიწყო იტალიაში უმაღლესი ტექნოლოგიების, გამორჩეული დიზაინისა და ხელნაკეთი ტექნიკის სწავლობით. დღესდღეობით რობერტო ბრავო მსოფლიოს საიუველირო ინდუსტრიაში წამყვან პოზიციებს იკავებს. წარმოდგენილია მსოფლიოს 58 ქვეყანაში. განსაკუთრებულად გამოირჩევა მისი დიზაინი, სრულყოფილი, გლამურული და სწორედ ამიტომ არის ქალბატონების უსაყვარლესი ბრენდი. რობერტო ბრავოს ექსკლუზიური მოდელები იტალიელი ოქრომჭედლების მიერ იქმნება რენესანსის მხატვრებისა და ბუნების გასაოცარი ქმნილებების შთაგონებით. მაგალითად, ნოეს კიდობანის მთავარი ინსპირაცია ნოეს კიდობანში არსებული ცხოველები, ფრინველები და ულამაზესი ყვავილებია. თითოეული სამკაული უნიკალურია, რადგან ხელნაკეთია და არ მეორდება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ რობერტო ბრავოს თითოეული კოლექცია გამორჩეულია, მაგალითად სალსას კოლექცია, სამეფო პეპლების კოლექცია, ბიგო, თეთრი ოცნება, შავი მაგია და ასე შემდეგ. მაგრამ განსაკუთრებით ასევე შეგვიძლია გამოყოთ ნავი ბლუს კოლექცია, რომელიც უიშვიათესი ცისფერი ბრილიანტებისგან იქმნება და მოგიხსენებათ, რომ ცისფერი ბრილიანტები ძალიან ძვირფასი ქვებია, რომელიც ძალიან იშვიათი რაოდენობით მოიპოვება. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ რობერტო ბრავოს შოურუმში მოსულ ქალბატონს ნებისმიერი გემოვნების ქონე ქალბატონ შეგვიძლია შევარჩევინოთ სამკაული, რადგან გვაქვს როგორც ძალიან თამამი და ექსტრავაგანტული სტილის ქონე ქალბატონებისთვის სამკაული, ასევე ძალიან სადა და დახვეწილი სტილის ქონეებისთვის. ასევე არ გვაქვს ასაკობრივი შეზღუდვა, რადგან ჩვენი ერთგული მომხმარებლები არიან როგორც ახალგაზრდები, ასევე ზრდასრული ქალბატონები, რადგან როგორც უკვე აღნიშნეთ, გვაქვს როგორც ძალიან თანამედროვე მოდელები, ასევე კლასიკური მოდელები. რობერტო ბრავო. პანდემიამ როგორც ყველა კომპანიაზე, ასევე რობერტო ბრავოზეც რა თქმა უნდა იქონია ზეგავლენა, რადგან ამ პერიოდის განმავლობაში გალერეა თბილისი დაკეტილი იყო, ამიტომ მოგვიწია სრულიად ონლაინ მომსახურებაზე გადაწყობა. ამ დროს ონლაინ კონსულტაციას ვუწევთ ჩვენს მომხმარებლებს Facebook-ისა და Instagram-ის საშუალებით, არა მხოლოდ პირადი შეტყობინების, არამედ ვიდეო კოლის მეშვეობითაც და მომხმარებელს ვეხმარებოდით ფასისა და გემოვნების მიხედვით შეერჩიათ სასურველი მოდელები. ონლაინ მომსახურებას სასაკვირველია ეხლაც ვაგრძელებთ, მაგრამ ჩვენს მომხმარებლებს ვურჩევთ, რომ ადგილზე მაღაზიაში გვეწვიან, რადგან სამკაულის მორგება სასიამოვნო პროცესიც არის. რობერტო ბრავო ყოველთვის ათამამებს ქალბატონებს სიახლეებით. სულ ახლახანს მივიღეთ ახალი კოლექცია, რომელიც მთლიანად ბინაქრისგან არის შექმნილი და ასე ვთქვათ, რობერტო ბრავოს სავიზიტო ბარათიც არის, რადგან თითოეულ მოდელში არის გამოსახული რობერტო ბრავოს ლოგო. ფიქრობთ, რომ ეს ფერადი კოლექცია გაზაფხულის და ზაფხულის პერიოდში განსაკუთრებით უფრო მხიარული და პოზიტიური შტრიხი იქნება ქალბატონების იმიჯში. ასევე მივიღეთ რობერტო ბრავოს ერთ-ერთი გამორჩეული სალსა კოლექციის უახლესი მოდელები თანამედროვე დიზაინით, რომელიც არის შესრულებული უკვე მინანქარში და რა თქმა უნდა ბრილიანტებით. სალსა კოლექციის მთავარი ინსპირაცია არის ცეკვა სალსა, შესაბამისად ამ კოლექციაში გვხვდება მოძრავი ბრილიანტები, რომელიც ადამიანის მოძრაობის რიტმს იმეორებენ და ცეკვის იმიტაციას ქმნიან. გვაქვს ასევე კიდევ ერთი სიახლე, პირსინგების ულამაზესი კოლექცია, რომელიც ჩამოტანისთანავე ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს მომხმარებელში. რობერტო ბრავოს შოურუმი მდებარეობს გალერეა თბილისში მეორე სართულზე, ასე რომ შეგიძლიათ გვეწვიოთ 10 საათიდან 10 საათამდე და თავად დატკბეთ თანამედროვე მოდელებით. ასევე ნებისმიერ დამატებით ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მოგვწეროთ ჩვენს Facebook-სა და Instagram გვერდებზე. მუდმივად გვაქვს 20% ფასდაკლება სრულ ბარათით გადახდისას, ხოლო 15% ფასდაკლება TBC სტატუსით გადახდისას, ხოლო ახლა გაზაფხულის დღეებთან და სიყვარულის დღესთან დაკავშირებით გვაქვს სრულ კოლექციაზე 25% ფასდაკლება. ასე რომ გვეწვიეთ ჩვენს მაღაზიაში. Handmade unique jewelry.